ჩაცმულობა ჯეიმს ბონდის ისტორიაში გამორჩეულ ადგილს იკავებს. ჩვენს გადაცემაში კი შეგიძლიათ ნახოთ, თუ როგორ იქნებოდა კოსტუმები აგენტი 007-ისთვის. Bondi ბრიტანელი იკონაა, მაგრამ ის ამავდროულად მსოფლიო მოქალაქია. ის მსოფლიოს ნებისმიერ წერტილში მოსწონთ. ასე რომ, როგორ გამოიყურება ის, არამხოლოდ ინგლისსა და ბრიტანეთს უნდა ასახავდეს, არამედ ის მისაღები უნდა იყოს მთელი მსოფლიოსთვის. ჩემი აზრით, კოსტუმები ფილმში დოქტორი ნოუ ყველაზე მნიშვნელოვანია. ეს არის პირველი, რაც ჯეიმს ბონდის კინოისტორიაში დიდ ეკრანზე ვნახეთ. სანამ ჯეიმს ბონდის სახეს დაინახავთ, ხედავთ მის პიჯაკს, აბრეშუმისაგან შექმნილ მაჯებს, მის საღამოს ჩაცმულობას კაზინოში თამაშისას. შემდეგ ხედავთ მის ბაფთას და უკვე შემდეგ იგებთ, რომ მას ბონდი, ჯეიმს ბონდი ჰქვია. სწორედ ჩაცმულობის გაცნობის შემდეგ ხედავთ მის სახეს პირველად. არ ვიცი ამ სცენის შექმნისას რა დიალოგი ჰქონდათ იან ფლემინგსა და ენტონი სინკლეარს, თუმცა ფაქტია, რომ აბრეშუმით გაფორმებული პიჯაკი პირველია, რასაც ხედავთ. სწორედ ასეთი წარმოედგინა ფლემინგ საკუთარი პერსონაჟი. ჯეიმს ბონდის შექმნისას კოსტუმს ყოველთვის უდიდესი ადგილი ეჭირა. ენტონი სინკლეარმა უამრავი კოსტუმი შექმნა დოქტორი ნოუსთვის. სწორედ მან შექმნა შონ კონერისგან ჯეიმს ბონდი. შონ კონერიმ ის პირად დიზაინერად აიყვანა და სწორედ ის ეხმარებოდა როლისთვის მომზადებაში. კონერი არ ჯდებოდა ბონდის სტანდარტებში. იან ფლემინგსაც არ სურდა, რომ მას განესახიერებინა ბონდი, რადგანაც ფიქრობდა, რომ არ გამოიყურებოდა ისე გამოცდილად და ელეგანტურად, როგორც ყოფილი ბოდიბილდერი. სინკლეარის ოსტატობამ და მის მიერ შეკერილმა სამოსმა სწორედ ეს დეტალები შეზდინა შონ კონერის გარეგნობაში. დროთა განმავლობაში ჯეიმს ბონდის მოდა დაიხვეწა და მან დროს აუწყო ფეხი. დუგლას ჰაივუდმა ჯეიმს ბონდის ჩაცმულობა ნამდვილ ლონდონურ სტილს დაუბრუნა. მის კოსტუმებში მსახიობები თავს ძალიან კომფორტულად გრძნობენ. აი ამ კოსტუმს დააგვირდით, ხედავთ როგორი სიმსუბუქე აქვს. ეს არის ტიპიური ჰაივუდის სტილი. ოქროს თვალში მთავარი იდეა ის იყო, რომ პირს ბროსნანი ახალი ბონდის ამპლუაში უნდა გაეცნო მაყურებელს და უნდა მომხდარიყო ამ პერსონაჟის ერთგვარი განახლება. მაშინ 90-იანი წლები იყო და ჩაცმულობაც შესაბამისი უნდა ყოფილიყო. ის უნდა ყოფილიყო ჩაცმული, როგორც თანამედროვე აგენტი, რომელიც დავალების შესასრულებლად ევროპაში მიემგზავრება. პირს ბროსნანის ბონდი არ უნდა ყოფილიყო ტიპიური ბრიტანელი ჯენტლმენი ან ტიპიური სამხედრო. თუ გავითვალისწინებთ ბონდის საქმიანობას და იმ სცენებს, სადაც ბონდს ბრძოლა უწევს, საჭიროა უამრავი კოსტუმის შექმნა. ეს მართლაც რთული პროცესია. ამაზე მთელი გუნდი მუშაობდა, რომელთაც ზუსტად ესმოდათ, რას ვითხოვდით მათგან. რაც შეეხება დენიელ ქრეიგს, ის განსხვავებული ბონდია. მისთვის უფრო მომდგარი კოსტუმები იკერება. დენიელის სტილი განსხვავებულია მისი წინამორბედებისგან. ბონდის ჩაცმულობა გავლენას ახდენს თანამედროვე მამაკაცების ჩაცმულობაზე. მოდიან მამაკაცები და გვეუბნებიან, გვინდა გამოვიყურებოდეთ დენიელ ქრეიგს.